გვეშინია იმ ღირებულებების, რაც ევროპაში არსებობს, გვეშინია რომ საქართველოს შემოვა და ჩვენს კულტურას შეერევა. ასე ხედავს ქვეყანაში არსებულ მდგომარეობას ბათუმის რუსთაველის უნივერსიტეტის სტუდენტი გიორგი ბაგრატიონი. ის და მისი თანატოლები თანხმდებიან, რომ გამოსავალი არის ევროპული ტიპის განათლებაში. მე პირადად მქონია ამ შესაძლებლობა, რასაც გასვლით პროგრამაში მივიღე მონაწილეობა და ვიყავი ბელგიაში. თემათი სისტემა მორგებული აბსოლუტ სტუდენტების გონებრივ შესაძლებლობებს და ინტელექტის კოეფიციენტზე. ჩემი აზრით ევროპული განათლების ღირებულება არის, რომ საზრუნო სიმწეს ემყარებოდეს, თავისუფალ საზრუნო სიმწეს ემყარებოდეს პირველ რიგში განათლების სისტემა. ბათუმელ თანატოლებს ამ საკითხში საპატრიარქოს დაქვემდებარებაში არსებული წმინდა ტბელაბუსერის ხიჭაურის უნივერსიტეტის ზოგიერთი სტუდენტიც ეთანხმება. მიყოს მაგალითად ფული დიდი სამაუნებით საფრანგეთში მაგალითად ვისწავლე. ამ უნივერსიტეტში გასული პროგრამები არ არის, ეს არის ის, როდესაც არის მხოლოდ გალავნის შემდეგ არსებული პირობები. ჩემი ერთ-ერთი ოცნება თან სურვილი მაინც არ ის წავიდე და მივიღო უფრო ფართო განათლება. ზოგ სტუდენტს მაღალმთიანი აჭარიდან ხიბლავს თავისუფლების ის ხარისხი, რაც ევროპაში ახალგაზრდებს აქვთ. პირველ რიგში ის, რომ ყველას აქვს თავის საქმე, აკეთებენ თავის საქმეს, არერევიან სხვა არაფერში, დამოუკიდებლები არიან ძალიან თავის საქმეში ყველაფერში, ეს წარმოწონს. მაგრამ ყოველთვის ასე არ ფიქრობენ ხიჭაურის უნივერსიტეტში. მათთვის ცხოვრების ჩარჩოებში მოქცევა ხშირად აუცილებელია. ევროპაში სხვის თავისუფლებით მანიპულირებენ, აკეთებს თქვა ესეთ რაღაცას, რომელიც ჩვენთვის მიუღებელია, თქვა, აი ლეგალური გახდეს და მოხდეს დეკრიმინალიზაცია, იოცხებული, თქვა, ნარკოტიკების მოხმარებისა თუ ეს იქნება, თქვა, აი მარიხუანა, ეს უკვე იმ ევროპული ნაშთია იქნება გადმოტანილი ჩვენთან, რომელიც ჩვენს ახალგაზრდებას ცუდად გადმოავ. თავისუფლება უნდა იყოს ერთი ადამიანის, მარა გადაჭარბებული არ უნდა იყოს. გარყნილობამდე მიდის და ბევრი მომდე მიდის, არ შეიძლება. რა? რა და აი гей ლგბტ რომ არის ჩვენ ძალიან კარგად მოგვეხსენება რომ ესეთი ადამიანი არ შეიძლება გახდე ესეთთა და ანუ ეს სექსუალური მცირესობაზე ვამბობს იბადები ან არა უბრალოდ გარემო რამდენად გამოგავნეს ეს არის ნიშნულოვანი მიმდინარეობს და დაპირისპირება ასე ვთქვათ ევროპულ სეკულარულ განათლებას სადაც ნობიერება შორის და მეორე საბჭოთა აიდის ტიპის შეხედულებებს შორის ეს ადამიანები მიუხედავად ამ ასე ვთქვათ წინააღმდეგობებისა ცდილობენ რომ თუნდაც იგივე რომ მოხდნენ ევროპაში ეს არის ალბათ გარკვეულ ტიპის დეკონსტრუქცია მე ხედავ ანუ ძველი კულტურის გავლენას, რომელიც ამბობს, რომ მიუღებელია ახალი კულტურა, რომელიც ევროპიდან შემოდის ჩვენი კულტურისთვის და ასევე ხედავ დღევანდელი განათლების პოლიტიკის პრობლემას. პრაქტიკა აჩვენებს იმას, რომ თანამედროვე თანადროული თაობა უფრო ღია და მზარი ცვლილების მიმართ. რეალურად თაობიდან თაობამდე, ასე ვთქვათ, პროგრესი უფრო შესამჩნევია. ზოგჯერ საქართველოსში ცუდი მხრით აჩვენებენ ევროკავშირსაც. ევროკავშირის შესახებ საქართველოში ჩამოყალიბებულ შეხედულებებს ზოგჯერ ხელოვნურად გამოქვეყნებულს უწოდებს ბათუმელი ნიკოლა ზაბჟანდაძე, რომელიც უკვე მეორე წელია დიდ ბრიტანეთში, ერთ-ერთ კათოლიკურ კოლეჯში სწავლობს. ნიკოლოზის მამა ბათუმის ღვთისმშობლის შობის საკათედრო ტაძარში დეკანოზია. ცელი ცოდნა მაქვს სოფლიოზე, რომ ერთი ჩაკეტილი სამყაროში არ ვარო, ვიცი სოფლიოში არ ხდება. რასაც საქართველოში დიდად ყურადღებას არ აქცევენ. ახლა მივხვდი, რომ ძალიან საჭიროა, ვიცოდე რა ხდება სოფლიოში, იმიტომ რომ ყველაფერს არ გავლენა ჩვენ ცხოვრებაზე. ილია ურუშაძის მიაჩნია, რომ ევროპული ღირებულებების მიმართ საზოგადოების ერთი ნაწილის შიშებს ძალაუფლების შესანარჩუნებლად იყენებენ გავლენიანი ჯგუფები. ეს შეიძლება იყოს საეკლესიო ელიტური ჯგუფები, ეს შეიძლება იყოს პოლიტიკური ელიტური ჯგუფები, რომლებიც ეს ვთქვათ გადამჯდარიან რაღაც სამოქალაქო სექტორზე და არაძლევენ საშუალებას, რომ რეალურად შეიქმნას სამოქალაქო ცნობიერება საქართველოში. ისინი პრინციპში მანიპულირებენ ამ ადამიანების დაბნეულობით. სხვები ამას განათლების არასწორი პოლიტიკითა და იმით ხსნიან, რომ უნივერსიტეტებში ჯერ კიდევ ბევრი ქსენოფობი პროფესორ-მასწავლებელი კითხულობს ლექციებს. მქონია რამოდენიმე შემთხვევა, როდესაც ლექტორი ამბობს, რომ მე ვარ ქართული მენტალიტეტის და შესაბამისად მე არ შემიძლია ევროპული კულტურა გავიზიარო ის ძველი მენტალიტეტი, რაც ზის საწვეურ განათლებ მიღებულ ლექტორში ძალიან რთულია რომ შევცვალოთ. სტუდენტების აზრით მსგავსი გამოწვევების მიზეზები სიღარიბეშიც უნდა ვეძებოთ. თუ ეკონომიკური პრობლემები არ იქნება დაძლეული, ეს ადამიანები ალბათ კიდევ უფრო დაუპირისპირდებიან მტრის ხატს, რომელიც მათ ევროპული კულტურიდან შექმნა. ფასეულობითი შეუთავსებლობის მიუხედავად, სტუდენტები ქვეყნისათვის საკუთარ მომავალს მაინც ევროპასთან ინტეგრაციაში ხედავენ.
ცხადია მათი ხედვები ამ შემთხვევაშიც განსხვავებული. ზნეობას დიდი არაფერი არაფერი უნდა დავახლოთ ადამიანმა ჯერ არის ზნეობა შენი პირადი მე და შემდეგ მოდის ყველა ეს განათლება თუ რაც იქნება სხვა. მაგრამ აი როდესაც ადამიანს არ გინდა რომ შენში ჩაჯდეს სქესობრივი აღვირა ხსნილობა ეს დავარქვა მე ჭყალებს და თქმა უნდა ესე რომ ვთქვათ საქართველოს არის გამოყენა ჩვენ თუ არ გვინდა მაშინ იმას არც მივიღებ. ამის დაძლევა ალბათ შესაძლებელია მხოლოდ განათლებით, ინფორმაციულობით, ასე ვთქვათ, ურთიერთშეთანხმებით და მოქალაქეობრივი თანასწორობით და ეს ყველაზე პირველად უნდა დაიწყოს რა თქმა უნდა საგანმანათლებლო სისტემებში, ამ შემთხვევაში უნივერსიტეტებში. მოგესალმებით. Თემას, რომელზედაც სტუდენტების სიუჟეტში შაუბრობდნენ, სტუდიაში გავაგრძელებთ მე, ჟურნალისტი ეთერ თურაძე და ბათუმის რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორი მერაბ ხალვაში. ბატონო მერაბ, სრულად მოულოდნელად ადამიანები, რომლებიც ევროკავშირის მოქალაქეების, წევრი ქვეყნების მოქალაქეების მიერ დაფინანსებული თანხებით მოგზაურობდნენ, ცხოვრობდნენ, სწავლობდნენ უნივერსიტეტებში, აღმოჩნდა, რომ ყველა დეკლარირებული ფასეულობა ევროკავშირის, რაც არის ადამიანის უფლების, ადამიანის უფლებების ჭრილში, მათ არ არის ყველაფერი მისაღები. ეს ხომ არ ნიშნავს იმას, რომ შეიძლება მოლოდინები და ის დანახარჯები, რაც არის ვთქვათ ამ ადამიანების განათლებაში ჩადებული, გარკვეულ წირად არ არის ადეკვატური იმის, რაც ფასი, რაც არის გადახდილი, შედეგს ვიღებთ ჩვენ ამ შედეგს. არის აქტუალური კითხვა, საერთაშორის ეს ჩვენ მომდევნო კვირას დაგეგმილი გვაქვს აკადემიის საბჭოს წვდომა, რომელმაც უნდა მოისმინოს სწორედ აი ამ პროექტების მიმდინარე დასრულებული და მიმდინარე პროექტები თუ რა ეტაპზე, ანუ რა გვაინტერესებს ახ აკადემიის საბჭოს და რექტორს რა ინტერესებს ამ პროექტები და შედეგი რა დგება და შემდგომ მისი იმპლემენტაცია. და როგორ აპირებთ ამის გაზომას მაპატიეთ? შემდგომ მისი იმპლემენტაცია ჩანერგვა როგორ ხდება. ეს ამოიწურა მხოლოდ იმის რომ რამდენიმე პროფესორმა ისარგებლა ამ კეთილდღეობით, იმოგზაურა ევროპაში, ნახა ევროპა და დაბრუნდა თუ შედეგი რა მოყვა ამას. ანუ რა როგორ ასახა მან ეს სწავლაში, როგორ სწავლებაში როგორ ასახა, ვთქვათ, როგორ აისახა ეს ზოგადად უნივერსიტეტის განვითარებაში. და მის ცნობიერებაზე თუნდაც. რა თქმა უნდა, აი რა როგორ იმოქმედა ეს. ეხლა თქვენ თქვიო ბძანეთ, რომ აი სტუდენტები შეხვდათ, რომ ის განსხვავებული მოსაზრებები აქვთ, ხო, იგივე დასავლურ ფასეულობებთან, ზოგადად ევროპასთან და ზოგადად მე ვთქვათ დასავლურ ფასეულობებთან. ისიც და მე გეტყვით ერთ რაღაცას. მე ვფიქრობ მაინც, რომ ეს არის არასრული, ბილათ რო ვთქვათ, არასრული და არასწორი ინფორმაცია ევროპული ფასეულობების მიმართ. ეს ერთის რივ არის ის, რომ ჩვენ გვაქვს ევროპის კულტურაზე, ევროპის ეკონომიკაზე, ევროპისში თქვათ ადამიანთა უფლებების დაცულობაზე, სოციალურ თანასწორობაზე და სხვადასხვა, ჩვენ არასრული და არასწორი ინფორმაცია გვაქვს. ამას ბევრი რამე განაპირობებს ჩვენი დაბალი განათლება, რა თქმა უნდა, ერთის რივ. იგივე აი მაგალითად მე მოგვიტანთ ასეთ სტატისტიკას. აი მაგალითად რამდენიმე წლის წინ უნივერსიტეტში ძალიან დიდი ძალისხმევა იყო საჭირო იმისათვის, რომ თქვათ ჩვენ წაგვექეზებია, ასე ვთქვათ, სტუდენტები, რომ მათ მიეღოთ მონაწილეობა ევროკავშირის მიერ დაფინანსებულ გრანტებში. აქ მე ვთქვი რა, ბევრი მოტივით იყო ალბათ, ესე თქვი ტრადიციები მაინც რომ იყო, იცით რა ჩვენთან მაინც აი ვთქვათ იგივე შეიძლება როგორც ვაჟიშვილი კი, მაგრამ აი ქალი აი არა თქვათ აი ვერ გაუშვეს შობელი თქვათ ევროკავშირში. ხო, ალბათ ესეთი მომენტიც იყო. ალბათ რაღაც შიშიც რომ აი გარე უცხო სამყაროში ხდები და იქ ძნელია შეიძლება ადაპტირება და ესეც იყო ალბათ. იყო ალბათ და დღესაც რჩება ძალიან მნიშვნელოვანი ეს არის ენის პრობლემა, კომუნიკაციის, რა თქმა უნდა, რომ ეს ყველაფერი იყო, მაგრამ მე ვხედავ ახლა რომ თვალდახეშო აი ნელ-ნელა ეს ყინული ხვევა. და მე სულ ბოლო სტატისტიკას მოგიტან, სულ ეხლა ხანს ჩატარდა უნივერსიტეტში კონკურსი Erasmus Plus აი ამ პროექტის ფარგლებში და ჩვენი გამარჯვებული კონკურსანტები უკვე 7 სტუდენტი გაზაფხულზე უკვე ევროპის სხვადასხვა უნივერსიტეტებში გააგრძელებენ სწავლას ერთი სემესტრით და მაგრამ რა მინდა გითხრათ, გამოცხადებულ 7 ადგილას უკვე 84 პრეტენდენტი იყო. ეს საკმაოდ დიდი ციფრია, თუ ჩვენ უკანასკნელი წლების სტატისტიკას ავიღებ და ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ მე როგორც შენ კომისიას გავესაული, ძალიან მაინტერესებდა და მე თვითონ ეს 84-ვე თითქმის იყო მოტივირებული. ისინი შემთხვევდნენ მოწესრიგებული დოკუმენტაციით.
და ძალიან მოტივირებული საერთოდ ძალიან მოტივირებული ანუ კონკურენციაც გაიზარდა დიახ დიახ მოტივირებული თუ რატომ ისთვის უნდა წავიდეს იქ რომ უნდა მიიღოს განათლება დიდი ნაწილი რომ უნდა დაბრუნდეს გააგრძელოს ეს კვალიფიკაცია უნდა იმაღლოს ეს მე ვფიქრობ რომ ეს უკვე სერიოზული წინადადგმულია ბიჯეტი თავარი ხამ შეგვცევადი ესეთი თქვათ ხასიათი მიიღო სტუდენტები იხდიან ძალიან დიდ solidur tanhebs ixtian imashi ro istavlon amis miukhedavadi chven mains qqavs ara kvalifitsuri spetsialistebi adamianebi veriqeben imas rashits ixtian tanha satanadot ris gamokhteba esa es araris sistemuri problema es universiteti ra arze garis sakontakto tvkat adgili universitet studentsa da profesor shoris me vero tak tsasakhatsi studenti aris susti da amis es kansadvas qolaps ratkom tken akhsenet es ამაში უნივერსიტეტი ვერ გავექცევით, მეორე მხრივ დგას ეს პრობლემაც დაბალი კვალიფიკაცია. მე ვერ ვიტყოდი რომ ეს ცელდება ყველაზე, ნამდვილად ესე არ არის, მაგრამ ეს პრობლემებიც არის, ამას სტუდენტები ცასახად აპირა უკვე საუბრობენ ამაზე. როგორ გამოსწორდება ეს? ეს შეიძლება რომ ჩვენ ძალიან მარტივად თქვა თუ ამის საშუალება იქნება, ნება იქნება, იქნება თანხა სპონსორი მოიძებნოს, ძალიან ადვილია შეცვალო უნივერსიტეტის ინფრასტრუქტურა, მატერიალურ-ტექნიკური ბაზა, მაგრამ ძალიან რთულია აკადემიური დონის ამაღლება და ხარისხის ამაღლება. ამის რაღაც ერთიანი დადგენილი რეცეპტი არსებობს, ამას სჭირდება ძალიან დიდი შრომა და რომელიც მე ვფიქრობ შედეგს ახლა ჩვენ აი მაგათა ჩვენ უნივერსიტეტი ამ მართულებით ახლა ცდილობს ძალიან სერიოზული ნაბიჯები გადადგეს, მაგრამ მე ვერ გეტყვით იმას, რომ ეს შედეგს ხვალ გამოიღებს. მე ვფიქრობ, რომ აი ამის შედეგს ჩვენ თუ დავინახავთ უკვე 3 წლის აი თავზე, ეს უკვე ჩვენ უნივერსიტეტის დიდი მიღწევა იქნება. მე ახედველებაში მაქვს კვალიფიკაციის და ხარისხიანი სწავლების სწავლების ხარისხიანი სწავლების დონე უნივერსიტეტში. ჩვენ გვაქვს მონაცემები, თქვათ სტუდენტური გამოკითხვები, სხვადასხვა თქვათ მონიტორინგის შედეგად ჩატარებული კვლევების შედეგად მიღებული შედეგები კონკრეტულ თქვათ აკადემიკურ პერსონალზე, რომ მას გარკვეული ხარვეზები აქვს სწავლებასთან დაკავშირებით. მაგრამ საქმე იმაშია, მაგრამ მეორე მხარეა, ჩვენ ვარით თქვათ აი ამ ლექტორზე, მეორე მხარეა ის, რომ აქ დგება მაშინ ვინ გაუძღვება აი ამ სასწავლო კურსი, იმიტომ არჩევანი ჩვენთან არ არის. აი როცა ტარდება კონკურსი, აი იგივე აკადემიურ თანამდებობაზე, თქვათ ცხადდება უნივერსიტეტი აცხადებს კონკურს, თქვათ 100 აკადემიურ თანამდებობაზე. თქვენ რა გონიათ რა კონკურსია? მაქსიმუმ შეიძლება 100-ზე 150 ადამიანი მოდიოდეს, ანუ მაღალი კონკურსის პირობებით ამის დაკომპლექტება აქ არ ხდება. ამიტომ ეს რა თქმა უნდა რაღაც ხელოვნურად შენარჩუნება ამ აკადემიური პერსონალის უფრო ხომ არ აზარებს თვითონ განათლების იდეას. არა არა აი ვოდი შემაში დავასრულებ ამაზე მინდოდა ისედაც მეკითხა მაგალითად სტუდენტები ამბობდნენ და მეც გამიგია რომ არის ლექტორების გარკვეული ჯგუფი რომლებიც ჯერ კიდე აი ფურცლებით შედიან ლექციებზე და აი ამ ფორმატში მიდის მათი კომუნიკაცია მეორე მხრივ არის ლექტორი რომელიც საჯარო სივრცეში არ ერიდება იმის თქმას რომ აი ქალი სამზარეულოში უნდა იყოს იქ სექსუალური უმცირესობის მიმართ დისკრიმინაციული ტერმინოლოგია ეროვნული და ეთნიკური ორი ნიშნით ადამიანების შეურაცხყოფა. ანუ ეს ადამიანები როცა არიან უნივერსიტეტში აკადემიური პერსონალი, ესეთი აკადემიური პერსონალი, ეს ხომ არ ნიშნავს, რომ თავის თავად სწავლების იდეა და უნივერსიტეტის იდეა არის დისკრედიტირებული. თუ თქვენ გაინტერესებთ ჩვენი უნივერსიტეტის რეგულაციები ამას აწესრიგებს, რომ თქვათ მე რას მაგალითად კონკრეტულად გეტყვით პირდაპირ აი უნივერსიტეტის მართვის პრინციპები. თანასწორ მოპყრობას განურჩევლად პირის ეთნიკური კუთვნილებისა, სქესისა, სოციალური წარმოშობისა, პოლიტიკური თუ რელიგიური შეხედულებებისა და ასე შემდეგ. ჩვენი ნორმატიული აქტები, უნივერსიტეტის ერთ-ერთი ძირითადი ნორმატიული აქტი წესდება აი ამას პირდაპირ. ანუ როდესაც რეგულარულად თქვენი პროფესორი მასწავლებლები გარკვეული ყველაზე ვერ ვიტყვით რა თქმა უნდა, აი ამ მოხს არღვევენ, ეს რას ნიშნავს, რომ მათ ხო მე აი ჩვენ უნდა გქონდეს ინფორმაცია, რა თქმა უნდა მათ მიმართ იქნება შესაბამისი რეაგირება. რა თქმა უნდა. როგორია ეს რეაგირება? ეს არის ადმინისტრაციული პირუეტა, ეს არის ადმინისტრაციული საქმის წარმოება და შემდგომ ადმინისტრაციული სასჯელი. შეს არის გაფრთხილება, შენიშვნა, შემდგომ უკვე ხელშეკრულების მოშლა
აღნიშნულ პირთან, თუ ჩვენ ასეთი რა თქმა უნდა შეტყობინება გვექნება. ანუ ეს რო გავარკვიოთ ეს საკითხი, იმიტომ რომ სტუდენტებსაც აწუხებდეთ, იმ შემთხვევაში თუ მომართავენ ერთხელ მეორე და ესე შემდეგ სტუდენტები ერთი და იგივე ლექტორის გამონათქვამებთან დაკავშირებით და ეს იქნება დადასტურებულად ქსენოფობიური თუ სხვადასხვა ფობიების შემცველი, ეს იმას ნიშნავს, რომ მასთან ხელშეკრულება მოიშლება მიუხედავად იმისა, რომ მას აქვს აკადემიური თანამდებობა და ეს აკადემიური თანამდებობა მოიპოვა სხვადასხვა კონკურსით გზით. რა თქმა უნდა, მას ეს ხელშეკრულებაშიც უდევს, რომ როცა აკადემიური კონკურსი ტარდება თანამდებობაზე, საჩერე კონკურსის შემდგომ არჩეულ პირთან უნივერსიტეტი აფორმებს შრომით ხელშეკრულებას, რომელსაც არის გაწერილი მხარეთა ვალდებულებები და მათ შორის ის, რომ ის ვალდებულია ეს იმ ნორმებს, იმ პრინციპებს პატივი და აღიაროს, რომელიც უნივერსიტეტში რეგულირდება წესდესვით და შინაგანად წესით. რომ ამის დარღვევა იწვევს სწორედ მისთვის და სხვა რაც, თქმა უნდა, კიდე ბევრი რამე იწვევს მისთვის ხელშეკრულების ფორმის მოშლას. ასეთი არაერთი შემთხვევა ყოფილა ჩვენს უნივერსიტეტში, თუმცა არა ამ მიზეზით. უნივერსიტეტის მთავარი მიზანი, გარდა იმისა, რომ მოამზადოს კადრი, ვთქვათ, მე აკურის რო პროფესიო, აი კვალიფიციური კადრი, გარდა ამისა, მისი უმთავრესი მიზანი ეს არის მოამზადოს გარკვეულ ფასეულებებზე ორიენტირებული მოქალაქე. არა, ეს სხვათა შორის ევროპულ უნივერსიტეტში დაობენ რა არის პირველი, ეს თუ თქვა განსაკუთრებით პირველ დონეზე, ეს საბაკალავრო დონეზე, თუ კადრის მოამზადო, როგორც ვთქვათ, ბაზარზე ადვილად ადაპტირებული შრომის დასაქმების მოთხოვნას, თუ აი ამ ფასეულებით ორიენტირებული მოქალაქე. ეხლა ჩვენ, მე ძალიან მოკლედ თუ ამის დრო არის წარმოკითხავ, მე ჩვენი უნივერსიტეტის უპირველესი მისია რა არის? მის გაცხადებული, დეკლარირებული, დამტკიცებული აკადემიის საბჭოს მიერ და დევს უნივერსიტეტის ვებგვერდზე. ყველა, მე მხოლოდ ორ აბზაცს ავიკითხავ, ყველა დაინტერესებულ პირს ეროვნების, სარწმუნოების და პოლიტიკური ნიშნის კუთვნილების მიუხედავად შესთავაზოს მაღალი ხარისხის განათლება. აღზარდოს თანამედროვე მოთხოვნების შესატყვისი კომპეტენციის მქონე, მაღალკვალიფიციური, კონკურენტუნარიანი, ცვალებად პროფესიულ გარემოსთან ადვილად ადაპტირებადი სპეციალისტი, რომელიც იქნება მაღალი მოქალაქეობრივი შეგნების და აქტივობის, ჰუმანიზმის, დემოკრატიის, ლიბერალური ღირებულებების, პრინციპების მატარებელი თავისუფალი პიროვნება. ეს არის იდეა. და თუ თქვენ დააკვირდებთ თავარი მიზანი უნივერსიტეტის მისია, თავარი მისანი, ისა იდეა კი არის მისია თავარი უნივერსიტეტის და თუ თქვენ დააკვირდებით ჩვენ საგანმანათლებლო პროგრამებს, ყველა საგანმანათლებლო პროგრამა ითვალისწინებს სწორედ აი ამ პუნქტების განხორციელებას. ჩვენი უნივერსიტეტი უკვე წლებია ინარჩუნებს მესამე ადგილს ამ ევროკავშირის მიერ დაფინანსებული გრანტების რაოდენობის მიხედვით. ანუ ეს მემაძლევს იმის, ვთქვათ, თქმის საშუალებას, რომ უნივერსიტეტი ამ მიმართულებით ვითარდება. მე აი თქვენ ახლა სამ თქვენთან ეთერში მოვიდოდი, მანამ სტუდიაში მოვიდოდი, მანამდე გადავხედე კიდე სტატისტიკას და ამ 2-3 წლის მანძილზე დაახლოებით 303 სტუდენტი აი ამ გაცვლითი პროგრამებით უკვე აქვს ნასარგებლები აი ამ პროექტებით, როგორიცა ერასმუსი, ერასმუს პლუსი, ერასმუს მუნდუსი, ჟან მორე და ეს პროექტები, რომელიც ხორციელდება ჩვენთან. თქვენ როგორც ახლა ძალიან ბევრი წელი ამუშავებთ უნივერსიტეტში და აკვირდებით დინამიკას, თქვათ, როგორ იცვლება ეს დინამიკა? სტუდენტები უფრო ლიბერალურები ხდებიან თუ ჯერ კიდევ უმრავლესობა არის სტუდენტებს შორის, თქვათ, რადიკალური აზროვნების? დღეს ჩვენ თაობა გვყავს უნივერსიტეტში, რომელიც უკვე აი ამ, თქვათ, რომისათვისაც შეიძლება ის რა იყო, თქვათ, სოციალისტური მენტალობა, ან კომუნისტური მენტალობა, ან ის საგანმანათლებლო სისტემა, რომელიც იყო მაშინ, საცებით საერთოდ უცნობია. არდა სხვა განზომილებაში არიან ესენ. ჩვენ კარგად ვიცოდით რა იყო ის. და ამიტომ რაღაც ზღარის შეიძლება გაგვილოყო ეს სხვა. ან ვფიქრობთ, რომ ეს სამჭოთა წარსული აი ამ თაობის სტუდენტებში არდევს? მე ვფიქრობ, ამ თაობისთვის ეს არის უცხო. შეიძლება იგივე მშობლებიდან მათ ეს გავლენა მათ აქვთ, ჩვენგან იგივე თქვათ გავლენა აქვთ, მაგრამ უფრო ნაკლები, ვიდრე ჩვენ გვქონდა, ეს ფაქტია.
Batumis Rustalis Universitet, ma arăvin arta obse, ma zero, zalien didi roli tamasha regionis, canuitarebis procesi. Magra, uiți rața aris tradițiul at Cartul Universitete, și aia mi-a scăpat gazhaubulis, și cum las vera herhe, Batumis Universitete. Magar, tu gavihte de Tilias Universitete, Tbilisi, Gargol, Stelobebe, Axro, Icondes, aies nișa daici, rus alternativ. Ulisagan mai întâi vorbește despre sajeros colegi, erzos colegi, colegi salutavi cu tăbi, colegi salutavi o tăbi. Spirul să pe curi sagan mai întâi vorbește despre ce roți eseti, eseti în gomare obagua. Comar picrob, trom ce tau prom meti pasu chestii de blobada, meti act eu obi bune dage gmos universitate ma mi marți lepte rășe gizlet, rogurșe rogurț armogit geniate, amis dacă te. Pasu chem, de ce mes universitate ce esais. Trei ertetii seriozuli problema, ai rogur, tu cata ai internaționalizația, rogur mohtes, ce unii se gândesc programe bis. Echa me, ce am urtit, am devenit rasa etes universitetii, ai martorit. Istul, tu cata universitetii, tu cata ai am devenit ca studii programe smunațile, am ca studii programe eschen trovit arteva. An universitetii calcul, motrone, sacma copilies, calcul standarde, sacma copilies, dar și să vă misat, is aher hepsi masrum. Cât este un proiect de psi, proiect de psi chartul de vas ai amit, amit așa e. Și cum mai gîu am găsit că, țin eclam, țin miznatul să cătru, titeul să gându programa, romul țin tân găhurcir de ba, minimum 3 sastalu cursi, o să ți coi nasi mămza de bod. Rom student, cât ai bine trăsit romelii me, cât să zogarete romelii me crede anidan, romelii me universitate dar muindom studente țin tân mii os. Canatleba, numele credite ai tu sus, aia mi s-a șoaleba universități, aia mi s-a șoaleba condes. Cu atât Islam a gătit ca succes, poți credite am de gaizarda, uțcoieni stăula, ara specialul cursebze. Da, dacă arceva nu e cineva student, zara, hod englisul, englisul, pranguli, germanuli, ma șeud rusul, ia sebe, șeud zlia e motriena, ta ganga, gătit arceva nu. Da tu adrei sau da ori semestri smanzize, ehla o trei semestri smanzize, când mă sașoare, ba, romi sau o ses. Ehla sebe, zanim și nu va ne sit rom, cven, ca va cada duar tu coi meta, zero să v-am zadet englisul e nu am programe. Ehla ce nu coi este, a crede voli englisul e nu am programe, cu aux medicina și, da oțda ert december, sucue oțda tot hmeti uțhoeli. Dacă ministrul spune că nu e chiar ucholia, dar o să tot chemeți ucholii ca acțiuni taițe pe saulas englezul emovan programaze țuens universități. Martor cel săpăcolșii, sami să săpăcolos școala chatarta. Sădat tot chemeți amde, creanis studente bieco chartul, studente bieco aiamași chartul. Asta e ძალიან მნიშვნელოვანი, რომ უნივერსიტეტს აქვს ურთიერთთანაშრომლობის მემორანდუმი გაფორმებული უცხოეთის 80 უნივერსიტეტთან და ეს ძალიან ქმედითი მემორანდუმებია. Ასე რომ ის უნივერსიტეტი ორ გახსნიდა და ინტერნაციონალიზაციის ეს თქვა სეგმენტი ძალიან მნიშვნელოვანი იყოს უნივერსიტეტში, აი ამ მიმართულებით უნივერსიტეტი მუშაობს. თუმცა მე კიდევ მეორებ, რომ ამისთვის ჩვენ ძალიან დიდი დრო რა თქმა უნდა დაგჭირდება. იგივე თქვა აი მაგალითად თქვენ ახსენეთ წინამ ილიაუნი ახსენეთ თქვენ და წინაანდებოდია იგივე თქვათ მაგალითად როცა ილიაუნში ბრიტანული სკოლა შევიდა და ბრიტანულმა სკოლამ აიღო საკუთარ თავზე ინგლისური ენის სწავლება მას ეს სერიოზული წინააღმდეგობა შეხვდა მაშინ იგივე პროფესორისგან იმიტომ რატო იმიტომ ბრიტანული სკოლა აბსოლუტურად კონკურენციის პრინციპით ჩამოაყალიბა, მაიყვანა მასალებლები, სხვათაშორის იგივე სტუდენტებიც ამ გადააჯგუფა აი ამ მიმართ ეს თქვა დონეების მიხედვით. ჩვენ გეტყვით, რომ ხა გავამხელ, რომ ჩვენ უკვე გვაქვს მოლაპარაკები ბრიტანულ სკოლასთან და ჩვენ გვინდა, რომ ეს პრინციპი ჩვენს უნივერსიტეტში შემოვიდეს. ჩვენ დავიწყებთ ჯერ ერთი ფაკულტეტით. Da, eu mă picrop, pentru că mumalani se saurți, da, nu e ca factorul finalul sa pe hu, sa stadia și este mula para că e bine, dar mumalani se saurți, da, nu e britanul lui scola, ai greb sa cu tatavze, ce se ertet facultățe englisului, e nis saurebas. Ai, aris, ai, e samușelul, e soretul, e bicaia,
მიმართულებით მიმინარეობს, იმიტომ რომ დღეს ჩვენ უკვე ის ფაზაში შევდივართ, რომ თქვა დახურული უნივერსიტეტი უკვე აღარ იქნება. უნივერსიტეტი უნდა იყოს ღია და ინტერნაციონალიზაციის სეგმენტი უნდა იყოს წამყვანი, ძალიან ძლიერი უნივერსიტეტში. Da, bolos, bolos, tu hai treba este chemi, zogjer, tu ca tai este europoli, ghirebule, da, da, mi-a nisu plebe, bi, titkos, hteba mi-a nisu nelovani, magram, șemde guce, ba, mi-a ore, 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 mi-a ვერ გავხდეთ ბოლომდე ევროპული საზოგადოება. სიმისტურად განწყობილი რა თქმა უნდა მე ვერ ვიქნები, მაგრამ ის რომ თქვა ეს საკითხი მოკლე დროში ამ საკითხის გადაჭრა შესაძლებელი იქნება, ასე არის, იქნება ძალიან ხანგრძლივი პროცესი და ალბათ დინამიურიც. აი ესე თქვა რაიმე აქ ესეთი ჩარევა ამაში ვერა, ჩვენ ვერ შევკვეთავთ დღეს ადამიანს, რომ თქმენა ხო არ უკეთდება, იყავით ასეთი. Pirikit khoar mohteba, aimis shishebi khoar gakt, rom sheileba pirikit mohtes, tvkat, ara rom ara evropuli ghirebulebebi, araman sheileba dominanti sva ghirebulebebi. Ai dghevandeli studentisatvis es ar unda iqos, ai sul erti tema. Ai stavari es aris, anu ak ratkma unda zalyan didia universitetis umaghlesi datasebulebebis roli. Me amas tsatsakhat ketqit. Da universitetma es misia da es roli unda. Unde și asta?